მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ დამეგაბო გეიმერი და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ მადლობა საყვარელოს მეორე ეპიზოდს. ძალიან დიდი გამოხმაურება გამოიწვია ამ თამაშმა. მართალია ჩემი ტანჯვა, მაგრამ დავიწყოთ ეგრევე მეორე ლეველი. ანუ რაღაცები უნდა გავასუფთავოთ, როგორც მივხვდი მე, წინაზე როგორც ეწერა და წავიდეთ. ვაიმე, საწყარი კატა. კატა რატო შევიწოვე უკაცრავად, ვინმე ამიხსნის? ეს რაღაცა ყანყალებს და ეს მეორე ლეველი მგონი ძალიან იზია. ხო? ალბათ. რაღაცა მასე ვიცი, რომ მეორე ლეველი მარტო რაღაცა ნაგავი უნდა ააგროვო. მასეთია რა. წამი. ესე ვიზავ. ანუ ჯერ ძალიან ისე მივდივარ ჩვეულებრივად, მაგრამ მე უკვე ხო ქინგი ვარ ამ თამაშის. ნუ არ ვარ, მაგრამ ანუ ხო ვისწავლე უფრო და ეს უკვე ჩემთვის არაფერი არ არის. ჩვეულებრივად მივდივარ აქ უკვე ჩექპოინტი, ანუ უბრალოდ წავედი, ჩექპოინტზე არც მიმიქცევია ყურადღება. ესე გადავალთ უიზიესი. უ-თან. აქ რამეს ჩავარდი, მაგრამ არ ვიმჩნევთ არაფერს. აქ ესე, ჰოპ ჰოპ. ამ დროს გუშინ აქ ჩავარდებოდი. აქ ესე მოვასწრებთ, აქ ესე და ვაიმე! კარი, it's my problem. კაი, ეს ახლა მე შეცდომა მომივიდა ესე და ვაიმე, პირდაპირ ხდებოდა ორი ჯამპი რა, რაც მინდოდა ასე არა ვარ. აქაც ერთი ჯამპი. ეპა, კაი. აქ ესე და ესე. ჰოპ, ჰოპ. ეგრე. იმენა. აუ ეს ჩათრახობები აქ, ხო? კი. ვაიმე ის უფრო სწრაფია. აა! დაველოდოთ, წადი. ვაიმე, რა გამედო, რატო გაედო? კაი, წავიდა. ვაიმე, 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 ბაგავს. თამაში ზოგჯერ ბაგავს ხოლმე. კაი, წავიდა. ეხა აქ გადაივლის ეხა ეს და წავალ. ოპ, ოპ. ესე არ დამეტაკო. ოპ, ოპ ეს. ხა, ოპ და ოპ! არ დამეტაკო. აი ეს წავიდეს და ოპ და ოპ! ოპ, გენაცვალე, მალე მინდა ჩექპოინტი. არ ვიმსახურებ? როგორც ჩანს არ ვიმსახურებ, კაი. კაი ბიჭო, არ მე რატო არ აი ჩექპოინტი. ძალიან კარგი. რაღაცა ძალიან რთული არ არის მეორე ლეველი, ჯერჯერობით. იმედია არ გართულდება. ზოგადად Slender BM-ი არის ამ თამაშების დამპყრობელი ქართული თამაშების. ჩემი აზრით. იმიტომ რომ ძალიან მაგრად თამაშობს. ხო, ჩემი აზრით მასე არის. კაი, წავიდა ეხა. ესე, აა, რა დებილი ვარ! ანუ რაზე ვერ წავედი, ხვდებით? ანუ რა უბრალოდ ნუბი ვარ ესეთი, რომ ანუ აი ვერ დავხვდი აი ამაზე. აი ამაზე რომ ვერ დავხვდი. აი ამაზე რომ ვერ დავხვდი. ვაიმე რა მჭირს? ანუ მეგობრებო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ. ეხა როცა ვიღებ ამ ვიდეოს, მყავს 696 გამომწერი და ოთხი გამომწერი ძალიან გთხოვთ, გადააზიარეთ ბებიებს, ბაბუებს, გთხოვთ ძალიან. ოჯახის წევრებს ყველას გამოაწერინეთ ჩემი არხი, ძალიან გთხოვთ და ეს რა არის? კაი. ოპ, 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 ო, ო, არა, არა. არა, აა! კაი, ვნახავთ ეხა გავაგრძელებთ. კაი, წავიდა. აქ კიდე არ ჩავარდი, არ გამოვშტერდე. წავედით, დავაი. ეს რა არის? ახლა უნდა გავთვალო. ეს რო ჩამოვა, კაი. იზია, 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 იზია. რამდენია, რამდენი, რა არის იზი, რა? მაინტერესებს. ამის მთავარი ის არის, რომ ქვემოთ ჩადიხარ ან ზემოთ ადიხარ და ანუ მთავარია შუაში ვიარო, ეგ არის ცოტა რთული. თორე ისე არის იზი. ანუ თვითონ ლეველის ჩექპოინტამდე გავლა. გთხოვ, აბა რა, იმენა number one. ხა ეს მალე შემოbrunდი მალე. მალე დავიღალე. წავიდა ეს უიზიესი სასწაული. მალე ჩექპოინტი მინდა. ჩექპოინტი, yes. აქ რა ხდება? ოპა. ეს გავიარე უკვე. არა, ეს უკვე ვიცი, ანუ ეს ჩემთვის არაფერი არ არის. შეიძლება ჩავარდე, მაგრამ მაინც. კაი. ეს ეს. ეს და ეს. მერე ეს ანუ აქ იზი არის. ესე და ესე. გადავრჩი. კაი, წავიდა. ოპა, ეს ეხა რა ხდება? აქანე რა ხდება? ოპ. ძალიან სწრაფი ხომ არა ხარ? მერე სად მივდივარ? ოპ, ოპ. ოპ! ვაიმე, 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 ეს რა არის? ვაიმე, ეს რა არის? კაი, ეხა ესე და ესე, ესე და ესე. მგონი ძალიან რთული მოდის. კაი, წავიდა ეხა. ესე, ესე და ესე, ესე და ესე. აუ, ეს როგორ არ მიყვარს. წავიდა, წავიდა, წავიდა. წავიდა, წაიღე, წაიღე, წაიღე. მიდი, ხო, მიეწვდი. გენაცვალე. აუ, აუ, მივხვდი, ისო დავამუღამე, დავაი. წაიღე. კარგად, კარგად. აუ, თავი უნდა მოვიკლე ხა. ყუთი მჭირდება აი და იმიტომ. წავიდა. კარგად, გადაისროლე. წავიდა. აქეთ, აქეთ, დავაი. აუ, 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 აი რთულია, რთულია, რთულია. პირველად რაღაც კარგად გამომივიდა. კარგი კომბინაციით. წავიდა, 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 აუ, ძალიან რთულია, ძალიან რთულია, ძალიან რთულია. წავიდა, მიდი, ვაიმე, ვაიმე, ჩავარდი. წადი. წაიღე. წაიღე. მიდი, გთხოვ ეხა. იგივე, იგივე. გთხოვ, ე! ე, ბეიბი. ე, ბეიბი! მესამე ცდაზე მეგობრებო, უკვე ვისწავლე. ვისწავლე უკვე, ხვდებით? ანუ წინაზე სულ ყუთებზე მქონდა პრობლემა. ანუ ვისწავლე, დავამუღამე. უბრალოდ number one იმენა. დავამუღამე, ხვდებით ეს რა არის? ეს რა არის? ეს რა არის ეხა მართლა ეს რა არის? კაი. წავიდეთ ეხა ესე. კაი, ანუ ეხა შუაში უნდა შეხტე და მე უნდა გადმოხტე. მივხვდი. პრინციპს მივხვდი. პრინციპს მივხვდი. კაი, ეხა აქ ისე გადმოხვდეთ. ესე, ესე და ესე. მერე ესე და ესე. ანუ ხვდებით რომ ანუ რა ძლიერი ვარ უკვე? ანუ უბრალოდ მეორე ცდაზე ვშვები. აქ ეხა რა ოჩმახობა უნდა. ანუ აი უკვე მაღიარეთ უბრალოდ როგორც მასტერი. ნუ სლენდერ ბიომს არ შევედრები, მაგრამ მაინც. აუ ბიჭო, მე ჭედავს თამაში, ხტომას ვაჭერ და არ ხტება. ახლა იღლიაში სუნი მაქვს, მერე რა, დუხისა და ოფლის სუნი ერთად იზილება, რა მოხდა? მერე რა, სუნიანი რო ვიყო. ახლა იღლიაში სუნი მაქვს, მერე რა. დუხის არა, იღლიაში დუხის სუნი რა რატო უნდა ქონდეს? შეიძლება რექსონას სული ქონდეს, მაგრამ იღლიაში რა? ვაიმე, ამ თემას ესე რატო ვუღმარვდები, ვინმე პასუხს ამიხსნის. აგერ გავიარე ეხა აი ამ წამს მართლა ვეღარ. მიდი, გთხოვ, რა გჭირს, გთხოვ, მიდი. გთხოვ, yes, ძლივს, yeah, baby. აქ ეხა ეს, აქ რა იყო, ძმა, კოლექცია გაქვს თუ რა იყო? ო! გადავრჩი მაგალი რო არ გავედე. Checkpoint-ი, yes. ესე და ესე. ოპა, ამას უნდა გავუსწრო. ორჯერ უნდა ახვდეს, ოპ, ბაზარ ვარე, კაი. აუ, იმენა, ის სწრაფად რო ვშვები იმენა. ორს უნდა გადაუსწრო, თორე უკვე მესამეზე იმას იძლევს. აი, რთულია. რთულია ძალიან. იმიტომ რომ სისწრაფეში არ უნდა წამოედო. სისწრაფე რაც არის აუცილებელი. ისედაც გავს, იმიტომ რომ მეფე ვარ ამ თამაშის. ბავშვებში ოღონდ. ბავშვ იუთუბერებში. წავიდა. ოპა. მე აქედან. კაი, წავიდა, ახლა გაერთიანებული დამპლობები ისევ წავიდა. ოპ! ოპ! აა! არა! ო! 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 იმენა! რა ხდება, ჩემი ძმა? რა ხდება? ციდან რო ადამიანები ცვივა იმენა. ოპა. ესე, აქ არაფერი დიდი არ უნდა. პროსტა გადაიწერეთ, ანუ როგორ უნდა ლეველების გავლა. ჩექპოინტი, აი გადაიწერეთ უბრალოდ როგორ უნდა ლეველების გავლა. ვა, ლომი ყავს, არ ვა. ზურიკა გადავათრიე, მგონი ნელ-ნელა უნდა დასრულდეს, არა? იმიტომ რომ როგორც ვიცი, მეორე ლეველი მარტივია პირველ ლეველზე. და მართალიც არის, იმიტომ რომ პირველ ლეველზე ძალიან ბევრი, მაგრამ ანუ უფრო ბევრი ის იყო და ისიც არის, რომ არ ვიცოდით ამაში რა. ანუ უფრო დიდიც შეიძლება აი არის პირველი ლეველი, ეგ ვიცი. და კიდე ანუ არ ვიცოდი მაგ დროს პირველ ლეველის დროს თამაში ნორმალურად არ ვიცოდი კარგად. ეხლა უფრო ვიცი, რასაც ქვია, ცოდნა, უკვე ვიცი. ესე თუ ისე. აუ, აქ რა არის ეხლა? ეხლა კაი, წავიდა ეხლა. იეპა, ოპ, ო, ოპა. ქუნის აღარ გამოვედე, მაგრამ კატა მაინც შევიწორე. ესე იგი არ მევასება კატები, მაგრამ მე ძალიან მევასება კატები. მართალია ძახს არ მიჩვენია, მაგრამ რაღაცნაირი ცხოველია კატა. ჩექპოინტი, იე, აქ რა უნდა ქნა? ხო, კაი, იქ მოდის. ჩექპოინტი აქ ვარ. ო, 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 შენი ქუინი და მე მაგარი ვარ ამ თამაშში, დემეტრე. ვიცი რომ მაგარი ვარ, მაგრამ ვჩქარობ. ვაიმე, რეებს შვები ღმერთო. მინდა რომ მალე გავდალო მაგის სურვილი მაქვს და თქვენ რომ მალე გინდათ, აი რაღაცა ხო გეშალებათ, აი რაღაცა თამაში, ესე თამაში რომ გეშალებათ დამშვიდი დემეტრე. რელაქს, please. იოგები უნდა ჩავიტარო და დამამშვიდებელი უნდა დავლიო მაინც და მაინც, მაინც და მაინც უნდა დავლიო. ეგრევე ეხა. 1 2 3. ვა, გავარტყი, იმენა დროზე გავარტყი, ესე. აქ აღარ მინდა. აა, სო, მეგონა. აუ, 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 კაი, კაი, გავითვალისწინებ. კაი, ეხა უყურეთ როგორ უნდა გავითვალისწინოთ რაღაცეები. როგორ უნდა გავითვალისწინოთ რაღაცეები. ეს ახლა ჩავარდება. ანუ ეს თამაში დამცინის ხო მგონი? ანუ თუ ხვდებით რა იზიზე გავდივარ ყველაფერს. ანუ აი ეხა აი ამ რთულ რაღაცებს რა იზიზე გავიარე პროსტა აი თუ მიხვდით, ანუ თუ შეიცავით, აი თუ მიხვდით, მაგრამ ეხა მე დავუშვი შეცდომა. კაი, წავიდე ეხა ესე, ესე, ესე. კიდევ კაი არ გავეძე ეხა კიდე. ესე. კაი. ესე. არა, არაფერი არ მოხდება. Easy peasy, lemon squeezy, bro. წავიდა. ოპა, ოპა. Checkpoint. აუ, ჯერ შეხედე და მერე ქენი რა შვები. გადავიდეს, გადადი მალე. ო, ჩექპოინტების განლაგება ძალიან კარგი არის ამ თამაშში. ვაიმე, რამდენს ვსწავლობ თქვენ არ იცით. ეხა აქ რა ხდება? ანუ ხო იცით თევზაობის სწავლებისთვის რომ ან კესი შენ თავს არ უნდა გამოდო ან მეო. ანუ აქ ყუთს არ უნდა გადაყვე ქვემოთ. და ეხა წავიდა, გთხოვ. აუ, აი ჯამპი აღარ მყოფნის. ჯამპი აღარ მყოფნის. წინაზე როგორც გავიარე, იგივე არის ზუსტად. აი იგივეა ზუსტად, მაგრამ რატო ვერ გავდივარ? წავიდა, დავაი. წაიღე. მიდი. მიდი ჯიგარო, მიდი ჯიგარო, წაიღე. აი მალე გადმოხვდი, ჩემი ბრალია, კაი, ვიცი. ცხელა, ცხელა მაგარი, დამცხა უკვე, მაგარი, ისედაც ხო ცხელა და მე უფრო დამცხა ეხა. ამ რაღაცაზე დამცხა ეხლა რა, უკვე ნერვები მიშლება. დავაი, გთხოვ ეხა, გემუდარები, please. ა please, გავივლი, მჯერა ჩემი თავის, რომ ამ რაღაცას. გავივლი ამ დამპლობას, გავივლი, თან თითებით შვები და ვერ გავდივარ კარგად, მაგრამ აი პრო ვარ. აი ლეპტოპზე მარტივია, იმიტომ რომ ღილაკები გაქვს დაყენებული მოძრაობაზე და მარტივია და მე თითებს აქეთ-იქით ვახვანცხვალებ და ჩექპოინტი მალე ხა მომეცი არ ამიშველოთ ნერვები. კაი, ძალიან კაი. აუ, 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 კაი, პირველზე მესამეზე და მეხუთეზე ვავარდება, თუ მეხუთეც არის. გადავარდი. გადავარდი ჯიგარო. გადავარდი ახლა. გადავარდი. აქ ხო არ ვარდება? არა, კაია. ვაიმე, ეს რა დამპლობაა? ეს რა დამპლობაა? ეს რა დამპლობაა? ეს რა მაიმუნობაა და ეს რა ვარ ღმერთო? ეს რა პრო ვარ? ვაიმე დედა. კაი, წავიდა ეხა. მგონი აქედან რომ გადმოვხვდი ესე ჯობია. უფრო თავს დავისხვევ, თავს დავისხვევ. ვაიმე ეს რა არის ღმერთო? ანუ როგორ გავდივარ არც მჯერა ჩემი თავის. აი უბრალოდ ვერ ვიჯერებ თუ როგორ ვკვდები. წავიდა. ანუ აი აქ ეხა როგორ მოვკვდი არ ვიცი. მოღია, იმენა, მაღიარეთ პირველ ერთაზე. ნამბერ ვანი ვარ, აი რო ვამბობ ვარ რა. უეჭველი 15 ლაიქი რაღაცა ძალიან კარგი გამოხმაურება იყო ეს რა არის? მალე ერთ დღეში ჩავიდა 100 იმაზე, ნახვაზე. და 15 ლაიქზე, ანუ საღოლ, ძმებო, რავი. ანუ აქ ესე უნდა გადახდე, ხო? კაი, სო. ჩასვისთვის უნდა რაღაცნაირად უნდა მივეთაკილო ესე რომ ვთქვათ. ეს არა. ან იქით, ან იქით, კაი. უკვე გართულდა ეს მგონი ჩემ ეს ბოლო ლეველი იქნება. იმიტომ რომ რაღაცა რთული არის ბოლოში. სულ თან. აუ, ძალიან რთულია. ძალიან რთულია, ძალიან რთულია. ბოლოში სულ რთულებია ხოლმე. აუ, ბიჭო, იმენა, სულ წამებზე უნდა მოასწრო, წამებზე უნდა იყო, რომ მოასწრო. ერთ-ერთით გადავალ, მაგრამ მაინც მიზანი უნდა, მიზანი. ვაიმე, უკვე აი გაძნელდა. აი გაძნელდა უკვე. აი გაძნელდა. აი რატო ჩამოვეცმები მაინც და მაინც შუაში გადაადგიდი. არ შეიძლება? ვახ. შუაში მასე მომწონხარ, მომწონხარ, მომწონხარ. კარგი ბიჭი ხარ, შოთა, კარგი ბიჭი ხარ. კარგი ხარ, შოთა. შოთას არც უყურებ, საერთოდ TikTok-საც არ უყურებ, ანუ აზიარებ არაფერს, კაი. ეხა აქ ესე გადავარდება, ეხა აქ ესე უნდა გადავიდე. ეხა აქ ესე, იზიზე, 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 ანუ აქ ეხა ისევ დამპლობები, კაი. სულ ეს დამპლობები რატო არის? რაც მე არ მიყვარს. სულ რატო არის? აქ ხო არ ვარდება, არა, ანუ ბოლოში აღარ ვარდება, რატო ვეღარ ვიმახსოვრ, ანუ კი ვიმახსოვრებ, მაგრამ ანუ არ ვიცი ვარდება თუ არა, მაინც თავს ვისხვევ. Checkpoint. აი რთული მოვიდა, რთულის ჯერი არის, რთულის ჯერი არის, აქ ესე უნდა, არა, ზემოთ უნდა ახვიდე, კაი, სო, დავმოღამ, ბაზარი არა. რთულის ჯერი არის. რთულის ჯერი არის. გავუშვათ ეს. არა, არა, ვაიმე ძალიან სწრაფია, ნელა მივდიოდი ახლა რაღაცა. რაღაცა დამემართა. დუ აუ, იმას ვეჯახები, არ ვუყურებ იმას, სხვა რაღაცას ვუყურებ. წადი. ეს. აი ესე. აუ, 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 კაი მომენტი უნდა მაქვს გამონასახი, გამოსანახი. ო ო ო აუ, აუ, ეხა საიდან უნდა ქნა? ქვემოდან ძალიან რთული არის, ეს არის ნამდვილად ბოლო ლეველი, ჩემი აზრით, იმიტომ რომ რთულია. ანუ რთულია, ხვდებით? თან ძალიან ზედმეტად რთული ხომ არა ხარ? ჯიგარო, ჯიგარო, რთული ხომ არა ხარ? ზედმეტად რთული ხომ არა ხარ? ჯიგარო, ფიგარო, ზედმეტად მარტივი ხო არა ხარ? იმიტომ რომ ნუბი ხარ და მე ვარ ღმერთი. ზედმეტად მაინტერესებს უბრალოდ. ეხა ეს არ ჩავარდეს გთხოვ. ეხა აქ არ ჩავარდე მარტივებში არ გამოვრტერდე. რა ვერ მორჩა ძმა? Checkpoint, yes, იმენა ეს გავიარე. აბა რა! აბა რა! აბა რა! ეს გავიარე 55 წუთში. იმენა, აი დავამუღამე ეს თამაში, მაგრამ უკვე ვიცი რომ ძალიან ძნელდება უკვე აქედან. ძალიან ძნელდებაო. კარგი, აბა ეხლა ვნახოთ რებს ვილაპარაკებთ ჩვენ. Let's see. აბა ვნახოთ. არაფერი. მგონი ისე უნდა დავალაგო, იმიტომ რომ არაფერი არ ვილაპარაკეთ. და დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ამიყვანეთ ამ ვიდეოდან 700 გამომწერს და ძალიან გთხოვთ გადაუზიარეთ თქვენს მეგობრებს ყველაფერს და ავიყვანოთ ეს ვიდეო 15 ლაიქზე, ჩვეულებრივად, რომ გამოვიდეს შემდეგი მადლობა საყვარელოს ეპიზოდი. აბა ჰე და აბა ჰო. კარგად იყავით.